გორის დილას უკანა ხაზში საკმაოდ კარგად შეთამაშებულები არიან ბოლო მატჩებიდან გამომდინარე. გარდა ჩაბრაძისა, გუნდს დღევანდელ შეხვედრაში მთავარი მეგოლე შოთა შეყილაძე ვერ ეხმა აქვს საუბარი. მეხუთე პოზიციას იკავებს, გაგრა მე-6-ზე 32-ით და უკვე ქვედა ოთხეული გუნდებისა გამოკვეთილი ცენტრ-ფორვარდის პოზიციაზე, კარგი გადაცემა ბუღრიძეზე. დარტყმა კარის მიმართულებით არ შედგა, შეიძლება კიდევ ერთი დარტყმა კუპატაძემ მიხსნა დინამო ბათუმი. კუპატაძემ ანძილი დაფარა ანოფმა, პასიც გააკეთა კიკაბიძე. დება გუნდი უცხოეთიდან. ჩაწოდება საჯარიმოში, გაფიანიძე არის კარგი. გებია ახლა გრძნობს დილა რომ მისდის თამაში გუნდს, პლუს 310 კაცით არის დინამო, თუმცა ჯერჯერობით სირილ ეთუძის ამ სეზონში აქვს ერთი გოლი გატანა და მათგან უმეტესობა არის ძალიან ახალგაზრდა. ნუ ყველაზე ასაკოვანი არის რომარი კეტო, რომელიც 30 წლის გახლავს. მარჯვენა ფლანგი მთლიანად ქართულია. დილას შემადგენლობაში კიკაბიძე და ბუღრიძე მოქმედებენ მარჯვენა ფლანგზე. ანდრონიკაშვილი. და ლახა. რამდენიმე წუთია დილას ხუთ მატჩში საბოლოოდ სამი გოლი მოუგროვდა. ნუ ის ამპლუით ცენტრალური თავდამსხმელია. კონტე. კარგი გადაცემა შეიძლება გატანა დარტყმა და რა შანსს ანიავებს ამ შემთხვევაში გოლი. მარჯვენა ფლანგიც გააქტიურდა. უატარა. ფოფანა, ვნახოთ რას მოიფიქრებს. არ ვიცი აქ რა ქონდა ჩაფიქრებული. შეუერთდა ფოფანასა და ედუძის სიას. უატარა. კიკაბიძე ჩაერთო მარჯვენა ფლანგიდან აკრიფას ის უატარა. ასე უკან ეტოუზე მარჯვნივ იკითხება გადაცემა. 24 წლის ებრაელი ფეხბურთელი, რომელიც წინა მატჩში თადარიგში იყო, არ მიეცა არა, უკაცრავად წინა მატჩში არ ყავდათ საერთოდ. კობახიძე, კვლავ ფოფანა. გადავიდა ბურთიანა და კარგია აქ უატარა მეორე სართულზე, კვლავ უატარა. განხორციელდა დილას რიგებში, მოედანი დატოვა ირაკლი ბუღრიძემ და მის ნაცვლად აბდალა ხლაიხალი შემოვიდა. ბასინგა დუეტში შეუტევენ დინამო ბათუმის კარს. ედუძიმ ფლანგი შეიცვალა. ანოფიც დინამოელთა მეკარე. საინტერესოა რამდენ ხანს გაუძლებს ფიზიკურად დინამო ბათუმი. კონტე. გავიდეს გადაცემა. უატარა. ლაკვეხელიანი, ქაფიანიძე. შეცდომა ქაფიანიძის წაიქცა უატარა საჯარიმო ედუძი, უატარა. თუმცა კვლავ დილა ბურთით. არ უნდა უატარა. შეიცვალა ფლანგი კონტე. ჩაწოდება დარტყმა. დიაგონალური პასი ედუძიზე. თუმცა ლაკვეხელიანი თამაშობს დასწრებაზე. გუნდი დაგეგმილ სამ ქულას წუთიდან წუთამდე შორდება. თამაშია. დაატვირთა როგორც ჩანს ცენტრალური ზონა დარტყმა კარის მიმართულებით არაზუსტია უატარას ეს მცდელობა. უატარა საკმაოდ ისეთი რამეზე გადაცემა, ლაკვეხელიანი თამაშობს ძალიან ყურადღებით. კარგი. წინასვლას მოუწოდებს ჭიაბრიშვილი ის ფეხბურთელებს. დაიღალა, გამოიფი. უატარა. მცველი ახლა დინამო ბათუმისა იმყოფება ცენტრალური თავდამსხმელის პოზიციას. გასაგებია. ეს არის ჭიაბრიშვილის ხელწერა და ახლა იხალი სადებიუტო უატარა. ძალიან კარგად.